თბილისის მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრი. გახსოვთ, როგორ სკანდალი შეიქმნა, როცა მარგიშვილი გაათავისუფლეს თანამდებობიდან. მაშინ ოპოზიცია ამბობდა, რომ სპეციალურად მარგიშვილისთვის იქნებოდა და არ იყო საჭირო. თბილისის მერიამ საკრებულომ ერთხმა დაუჭირა მხარი, საკმაოდ დიდი ბიუჯეტიც დაუმტკიცეს, 2 მილიონზე იყო, თუ არ ვცდები, საუბარი. და ეხლა აღმოჩნდა, რომ ეს უწყება უქმდება. რატომ გახდა საჭირო მისი შექმნა ან გაუქმება, ამაზე ვისაუბრებთ დღეს. ბატონო ირაკლი, მოგი თქვენგან დავიწყოთ. მესმის თქვენ თავიდანვე აკრიტიკებდით და ეხლა ისეთ მდგომარეობაში ხართ, რომ აი გამართლდა თქვენ, რასაც ამბობთ. ასეა ვითარება. მოგესალმებით, ბატონო მერაბ. ვერ ვიტყვი, რომ ეს უბრალოდ გამართლდა, ჩვენ ძალიან არგუმენტირებულად და დასაბუთებულად პირველივე დღიდან იდეის წამოყენებისა ვამბობდით, რომ ეს იყო გამიზნული მხოლოდ საბიუჯეტო სახსრების გასაფლანგად, ეს იყო გამიზნული მხოლოდ ყოფილი ვიცე-მერის, რომელიც აბსოლუტურად წარუმატებელი იყო ამ თანამდებობაზე ხელფასის შესანარჩუნებლად და მსგავსად რამდენიმე ათეული ადამიანისთვის მხოლოდ ბიუჯეტიდან ხელფასის გადასახდელად. ამას განაპირობებდა ერთი ყველაზე მთავარი და მყარი არგუმენტი, რომ თბილისის მერიაში წლების განმავლობაში ფუნქციონირებდა შესაბამისი უფლებამოვალეობების და კომპეტენციის მქონე საქალაქო სამსახური, რომლის გაორებაც, უბრალოდ ფუნქციების გაორების ხარჯზე შექმნეს ცალკე სტრუქტურული ერთეული და ამ სტრუქტურულ ერთეულს თითქოს მიანიჭეს უფლებამოსილებები, რომელსაც იმავდროულად ახორციელებდა ის საქალაქო სამსახური, რომელიც მათვე შეინარჩუნეს. ამიტომ დღეს, როდესაც თბილისის მერი გამოდის და საზოგადოებას უნდა შეასაღოს ეს გადაწყვეტილება, თითქოს მან დაიწყო ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება, თითქოს ისელოდება ოპოზიცია მოუწოდებს ხელისუფლებასო შეამციროს ადმინისტრაციულ ხარჯებს. ისინი სამცირებენ. მესმის თქვენი ირონია და ძალიან სამწუხაროა, რომ საზოგადოების მიმართ ეს ცინიზმი და ირონია მომდინარეობს ხელისუფლების მხრიდან. ეს არის ნამდვილად ცინიკური დამოკიდებულება, როდესაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებად გინდა გაასაღო შენს მიერვე აბსოლუტურად დაუსაბუთებლად ყოველგვარი შესწავლის და გამოკვლევის გარეშე შექმნილი სამსახურის გაუქმება, რომელშიც უკვე დაიხარჯა დაახლოებით 1.3 მილიონი ლარი, საიდანაც ამ დახარჯული თანხის დიდი ნაწილი იყო ხელფასებზე გაცემული თანხა. ამ ცენტრის მიერ პროდუქტი არაფერი არ უნახავს საზოგადოებას და რაც გააკეთა, იმის გაკეთება შესაძლებელი იყო არსებული საქალაქო სამსახურის მეშვეობით. ანუ მე მინდა მოკლედ შევაჯამო, სანამ ბატონი ზაზაც იტყვის თავის მოსაზრებას, რომ დღეს მერს კი არ უნდა ეთქვა, რომ მან ადმინისტრაციული ხარჯები შეამცირა. დღეს მერი თავს კი არ უნდა იწონებდეს ამ გადაწყვეტილების გამო. დღეს უნდა დგებოდეს კონკრეტული, არამხოლოდ პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი, არამედ სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი შესაბამისი თანამდებობის პირების, ვინაიდან სახეზე გვაქვს საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვა, საკმაოდ დიდი ოდენობით საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვა, ვინაიდან ამ თანხების ხარჯვის აუცილებლობა აბსოლუტურად დაუსაბუთებელია. ამაზე საუბრობდით პირველივე დღიდან, რომ ეს ცნობილი იყო თბილისის მერის და შესაბამისი თანამდებობის პირებისთვის. ამიტომ ამ საკითხს, რა თქმა უნდა, სჭირდება სამართლებრივი შესწავლა სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, ვინაიდან არავის არ შეიძლება ეპატიოს მილიონობით ლარის გაფლანგვა მხოლოდ იმიტომ, რომ მას სურდა საკუთარი მეგობრისთვის თუ საკუთარი ნათესავებისთვის ხელფასი გადაეხადა ბიუჯეტიდან. ეს იმ ფონზე, როდესაც ქალაქში ეკონომიკის განვითარების მიმართულებით რა თქმა უნდა დიდი შეფერხება გვაქვს და გვიმტკიცებდნენ, რომ ამ ცენტრის მთავარი მიზანი სწორედ თბილისელების დასაქმება უნდა ყოფილიყო, თბილისში ცხოვრების დონის გაუმჯობესება უნდა ყოფილიყო და ჩვენ ვნახეთ, რომ ხოლმე მარგიშვილის და მისი თანამშრომლების ცხოვრების დონე თუ გაუმჯობეს და ან თუ დასაქმდნენ თავად, ხოლო თბილისელებს რა გააკეთა? ეს საინტერესოა, ირაკლი ლექნაძეს კითხავ, ამბე მაინტერესებს ბატონ ზაზას. თქვენ ბურჯანაძე დემოკრატია ეთანხმებით ნაციონალურ მოძრაობას? ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას ეთანხმებით. სპეციალური პირველივე დღიდანვე კონდა ეს პოზიცია, როდესაც დადგა საკითხი ამ ცენტრის შექმნის და აქ არ არის საუბარი მხოლოდ ამ ცენტრზე. არის იქ შედეგ ახალგაზრდული ცენტრი, იგივე გოგლიჩიძის ცენტრი, რომელიც ესევე დუბლირება სხვა სამსახურის, ასევე გვაქვს ბევრი კითხვები თბილისის განვითარების ფონდთან დაკავშირებით, სადაც უამრავი თანხები მიხარჯება და ეს მხოლოდ ტენდერებს მართავს და მეტი არაფერი. ჩვენ გვაქვს კითხვები, მაგრამ მე მინდა რომ მივყვეთ იმას, თუ რა იყო და როგორ მოხდა ამ ცენტრის შექმნა. როდესაც შემოიტანეს ამ ცენტრის შექმნის იდეა და დედაქალაქის მერიამ დააყენა საკითხი, ზოგადად მინდა თქვა, რომ ძალიან უხერხულობაში არიან იგივე უმრავლესობის წევრები. ხო, არ მოვიდნენ საკრებულო უმრავლესობის წევრები და ეს ახლა არის საკითხი, რომ აი რომ ამ მოვიღოთ ის
მათი დაბრუნებები, მათი განცხადებები, როგორ გულძოდნენ, რომ ეს არის აუცილებელი, რომ თუ ეს ცენტრი არ იქნება დედაქალაქში, რა არ გინდა მცირე და საშუალო ბიზნესმენები არ გინდა. ამბობდა დღეს, რომ მე დღესაც ვფიქრობ, რომ საჭიროა ეს ცენტრი. ეს შეიძლება ბევრი ესეთი იყოს, ყოველ შემთხვევაში ამას გვანახებს კენჭისყრა. ეს ხო შორს არ არის და არ დაიმალება. იმ კენჭისყრაზე გამოჩნდება, მაშინ ამ უნდა ვიფიქროთ, რომ უმრავლესობა მხარს არ დაუჭერს. ყოველ შემთხვევაში მისი გამონათქვევიდან გამომდინარე შეიძლება მხარი არ დაუჭიროს ამ ცენტრის გაუქმებას. როდესაც წავიდა ცენტრზე ცენტრის შექმნაზე, ჩვენ პირდაპირ ვანახეთ, რომ აბსოლუტურად დავდებულებები, რომლებიც იდენტური იყო და უთხარით არსებობს ეს, არაფერი საწინააღმდეგო მარგიშვილის არ აგვაქვს ჩვენ თქვით. მაგრამ თუ გვინდა და თუ დედაქალაქის მერი მიდის ამ გზით, მაშინ ეს სამსახური გააუქმოთ დედაქალაქის მერიაში. რა თქმა ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ამ სამსახურის შექმნის საკითხი გამოქონდა ეკონომიკური პოლიტიკის სამსახურის უფროს, რომელმაც ისაუბრა, რომ ეს არის აუცილებელი, რომ ეს სამსახური შეიქმნა და მე დაუსიკითხე, ხა თქვენ საუბრობთ იმას, რომ თქვენი სამსახური არ არის საჭირო. კი, მაგრამ რას გააკეთებს ეს სამსახური ისე, რასაც თქვენი ვერ აკეთებთ? ხო, ნუ დღეს აღარა ეკონომიკის სამსახურ შეუერთდება. არა, მთავარი რა არის, რომ აღმოჩნდა, რომ ეს პიროვნება, რომელიც ამ სამსახურის უფროსი იყო, ერთუში გადავიდა მაგიჩუდან. ანუ თავი სამსახურზე საუბრობდა, ანუ ისიც იქნა წასულიყო და გვიხატავდა სურათს, რომ ის დაუშვათ როგორ უნდა ყოფილიყო აღნიშნული სამსახური. აკ მე საუბარი ზოგადად იმის თქმა, რომ აი ბატონმა ნარმანიამ რამე გაოქმა, არა, ეს ნამდვილად ესე არ არის. ბატონო ნარმანია ერთი წლის განმავლობაში ამტკიცებდა, რომ ეს ცენტრი ესე უნდა იყოს, ესე უნდა ყოფილიყო. ეს გაოქმა რეალურად ბატონმა ლილუაშვილმა, რომელმაც არ ვიცი მე, აქვს სურვილი რეფორმები დაიწყოს, ეს იქნება კოსმეტიკური და მოჩვენებითი. ყოველ შემთხვევაში დღეს ქართული ოცნება ხდება, რომ არის საარჩევნო წელი, თუ ეს კოდექსი დარჩა. 18-19 მაჟორიტარი უნდა იყოს. ეხლა დედაქალაქის ნარმანიას პირობებში თბილისში საარჩევნო კამპანიის ჩატარება ძალიან გაჭირდება. შესაბამისად, ალბათ ვარაუდობთ, რომ არჩევნები და დედაქალაქის მერის არჩევნები ერთმანეთსაც დაემთხვევა. აქედან გამომდინარე და ალბათ ეძებენ პიროვნებას. ხო, ვარაუდობთ, რომ ნარმანია გადადგება არჩევნებზე. გადადგება და თუ არ გადადგება, რა დააყენებ, რა თქმა უნდა. და ერთის მინდა დავამთავრო და დავასრულო, რომ ზოგადად თუ დაიწყო ამაზე ამ ცვლილებებზე საუბარი, ჩვენ არ ქონდა მარტო მარგიშვილის ცენტრთან დაკავშირებით. მე ისევე ვახსენე ეს ახალგაზრდულ ცენტრს. კიდევ ბევრი ამის გაუქმებას ითქვა. ანუ თუ მივდივართ იმაზე, რომ უნდა შევამციროთ თანხები, უნდა რეალურად ეს ბიუროკრატია მოვსპოთ, ყველამ კარგად მოგეხსენებათ, იგივე განგუებთან დაკავშირებით. იგივე საკრებულოს, ქართული ოცნების საკრებულოს წევრები საკმაოდ სამართლიანადაც აკრიტიკებდნენ გიგი უგულავას, როდესაც 2013 წლის შემდეგ მან 5 რაიონიდან 10 რაიონი შექმნა. 6-დან. 6-დან, დიახ, ძველი. 6 რაიონიდან შექმნა 10 რაიონი. ცხადი იყო, რომ მაშინ რაციონალური მოძრაობა დამაცდა არჩევნებში, ეს ხალხი უნდა დასაქმებულიყო და ჩვენ გვასწოდა იყო სულ ამის კრიტიკა, რომ ისე უნდა დაბრუნებულიყო 6-ზე არ იყო საჭირო. პირველივე სტომზე დავაყენეთ საკითხი, კი ბატონო, უგულავამ გააკეთეს, აი ახლა აგე თქვენ ხელშია, შევამოწმოთ რა გვინდა ამდენი რაიონი. რა გვინდა ეს, ესე იგი წარმოიდგინეთ, ემატება 4 გამგებელი, 20 გამგებლის მოადგილე, იქ რაღაცა თანაშრომლები, აპარატი, საწვავი, ბენზინი, მილინება, უამრავი ხარჯი, რაში ფჭიდა? აი უამრავი რამეა კიდე, იგივე სამსახურებთან დაკავშირებით. ესევე მინდა თქვა, რომ საკრებულოშიც, რა თქმა უნდა, შეიძლება მოხდეს ის, რომ ნამდვილად შევწიდეს ეს ბიუროკრატიული ხარჯები და მიმართონ ინფრასტრუქტურულ პროექტებში, მიმართონ უამრავი რამეა, რაც დედაქალაქის მაცხოვრებლებს აწუხებთ. აი ნახავთ რა, ეს კოსმეტიკური და უბრალოდ ახ არის აზრს მარგიშვილთან დამოკიდებულება შეიძლება მაინტერესებს. ანუ მიზანი რა, მიზეზი რა იყო თქვენი აზრით, რატო შეიქმნა ეს ცენტრი? მე უკვე როგორც ვისაუბრე, ნებისმიერი სტრუქტურული ერთეულის შექმნას, ასევე მათ შორის გაუქმებასაც ჭირდება შესაბამისი დასაბუთება, ჭირდება რეალური მიზანი, რა მიზეზი რა იყო? გეტყვით ახლა დასაბუთება, ბატონო მერაბ, და არც ამ სიტუაციაში, ისევე როგორც არც ერთი სხვა საკადრო გადაწყვეტილების მიღებისას, თუნდაც მაგალითად მარტივად რო თქვა, რასაც ახლა საუბრობთ, ზოგადად ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება, მარტო მარგიშვილის ცენტრის გაუქმება მართლაც არ არის. თბილისის მერიის სისტემაში დღეს
ხუთას სამდე ადამიანით მეტი მუშაობს, ვიდრე ის მუშაობდა ჩვენ პერიოდში. როდესაც იზრდება ეს საშტატორი ცხონობა, როდესაც დაიყო საქალაქო სამსახურები, როდესაც მათ მაგალითად თბილისის მერს აყავს ორი ადამიანი შრომითი ხელშეკრულებით, ხოლო და ხოლო საკუთარი პიარი საწარმოება და თითეულის ხელფასი არის 5001-ის 5600 ლარი და მეორის 5200 ლარი. დაახლოებით მე არ ვიტყვი ახლა სახელდაგვარებ შეგნებულად, ეს კანონის დარღვევაც იქნებოდა, თუმცა 11000 ლარის გადახდა ორი თანამშრომლის, ხოლო საკუთარი პიარის საწარმოებლად ეს ნამდვილად ასე ვთქვათ არის დარღვევა, მათ შორის ვინაიდან თბილისის ბიუჯეტით არ არის შესაძლებელი რომ შრომითი ხელშეკრულებით აყვანი თანამშრომლების ხელფასი იყოს იმაზე მეტი ვიდრე საშუალო ხელფასი არის შტატით დასაქმებული ადამიანების თბილისის მერიაში. და თავის დროზეც რომ დაუბრუნდე ამ ეგრეთ წოდებული მარგიშვილის ცენტრს, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა შემთხვევაში არანაირი დასაბუთება ამ ცენტრის შექმნის აუცილებლობის ჩვენ არ გვინახავს, რაც ავტომატურად ასაბუთებს და ამტკიცებს ჩვენ მოსაზრებას იმის შესახებ რომ ცენტრის შეიქმნა და ხო თავად მარგიშვილის და მათი მეგობრების დასაქმების კიდევ ერთი რამე. ეხლა ამ შემთხვევაში რომ მარგიშვილს ეყოფა და გაუშვეს თუ არა, ეხლა რა მოხდა? ბატონო მერავ, თქვენ კარგად ხედავთ რომ ქართული ოცნება ხშირად იცვლის მოსაზრება საკადრო საკითხებთან მიმართებაში, იგივე მათი თავარი ასე თქვა ხელმძღვანელი ბატონი ბიძინა ივანიშვილი ერთ დღეს მერ დავით ნარმანიას საზოგადოებას უხასიათებდა როგორც კარგ მეურნეს, ხოლო შემდგომ ახასიათებდა მას რაღაც ტემპები აკლია, შემდგომ ახასიათებდა რომ ის მეტა თეორიტიკოსია და მეცნიერიაო. დიახ, იცვლება ადამიანების დამოკიდებულება ერთმანეთისადმი და ძალიან სამწუხაროა და სამწუხაროს გარდა კიდევ უფრო ეს არის კანონის დარღვევა, როდესაც აი ასეთი პიროვნული მეგობრობის ნიშნით ადამიანზე მორგებული, ერთ ადამიანზე მორგებული გადაწყვეტილებები მიიღება. ანუ ამ შემთხვევაში ეს არის მარგიშვილის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი, ანუ მარგიშვილს იშორებენ, ამაზე საუბარია. დიახ, ეს ფაქტია, რომ ბატონ მარგიშვილს იშორებენ, ისევე როგორც თავის ზოზე მოიშორეს კულტურის სამინისტროდან, ისევე როგორც თავის ზოზე მოიშორეს თბილისის მერის პირველი მოადგილის თანამდებობიდან. ამაში ტრაგიკულს მე ვერაფერს ვხედავ პირადად საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, მაგრამ საზოგადოებისთვის პრობლემა არის, ჩემთვის როგორც საკრებულოს წევრისთვის და მაკონტროლებლისთვის თბილისის მთავრობის პრობლემა არის ის, რომ აი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებს, აბსოლუტურად უკანონო და დაუსაბუთებელ გადაწყვეტილებებს მოსდევს დიდი ოდენობით საბიუჯეტო სახსრების ფლანგვა და ამაზე არავის არსოს პასუხი აგოს. უფრო მეტიც, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, დღეს თბილისის მერმა მოინდომა, რომ საზოგადოების თვალში ეს გაასაღოს და საზოგადოება მოატყუოს, თითქოს მან დაიწყო საბიუჯეტო სახსრების დაზოგვა და ქამრების შემოჭერა. ეს არის აბსოლუტური ტყუილი, არავინ არ თხოვდა მას და ვერც არც ასაბუთებდა და ვერც ასაბუთებდა რატომ ფრინდა ამ ცენტს თავის დროზე და ახლა ერთი წლის შემდეგ ამ ცენტრის გაუქმება, როცა თითქოს 1,000,000 ლარი არის ბიუჯეტიდან დახარჯული აბსოლუტურად უშედეგოდ, ამაზე საუბარი არის აბსოლუტურად გაუმართლებელი. ერთადერთი, რასაც შეიძლება ჩვენმა ოპონენტებმა თქვან და ესეც გასაოცარია, ამ ცენტრმა დაამუშავა, მე მინდა წინსწრება თქვა, სამი წესი თუ როგორ შეიძლება მომხდარიყო დაფინანსება გარკვეული მეწარმეობის კონკრეტული მიმართულებების, მაგრამ თუ ამ სამი წესის დაწერისთვის შეიქმნა ეს წესი, ეს ცენტრი მაშინ მარტივი პასუხია, რომ საკონსულტაციო თუ თავად ვერ წენდნენ და საქალაქო სამსახურში ამ კვალიფიკაციის ადამიანები არ ყავთ და არც ეს გამიკვირდება, იმიტომ რომ მერიაში დასაქმებული ადამიანების უმრავლესობის კვალიფიკაცია საზოგადოებამ კარგად იცის, მაშინ შეეძლოთ საკონსულტაციო ფირმისთვის დაეკვეთათ რომელიმესთვის კერძო კონტრაქტის ფარგლებში და 10-ჯერ და 20-ჯერ უფრო იაფი დაუჟდებოდათ ერთი და ორი წესის შემუშავება და საზოგადო თბილისის ბიუჯეტიდან მილიონობით ლარი, მაშინ როცა ბევრი სხვა პრობლემა მოუგვარებელი რჩება, არ დაიხარჯებს. ასე რომ თუ კი ვსაუბრობთ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებაზე, ერთხელ ასე ვთქვათ, დასხვის სახით ვიტყვი კიდევ ერთხელ და ეს საზოგადოებას მინდა კარგად ესმოდეს, მარგიშვილის ცენტრის გაუქმება არ არის კამრების შემოჭერა, ეს არის დამჩადენილი და სამართალდარღვევის აღიარება და ამაზე როგორც უკვე აღნიშნე კონკრეტულმა ადამიანებმა პასუხი უნდა აგონ. ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება იქნება ხელოვნურად გაბერილი თავად მერის სისტემაში, საშტატო რიცხოვნობის გაუქმება, ხელოვნურად დაყოფილი სამსახურების კლავგაერთიანება და რიცხოვნობის შემცირება საქალაქო სამსახურების და იმ მაღალანაზღაურებადი თანამშრომლების, უნდაც როგორიც ორი მაგალითი ვთქვი, ასეთი ადამიანებისთვის ხელფასის მოქცევა თბილისის ბიუჯეტის და კანონმდებლობის ფარგლებში. აი ეს არის რეალურად ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება, რომლის გამკეთებელიც არც ქართული ოცნება და არც მერის დღევანდელი ხელმძღვანელობა
საზოგადოებას კიდევ ერთხელ გავიმეორო, თავს მოახვიოს ისე, თითქოს რაიმე სასიკეთო საკეთებენ საზოგადოებას. ეს არ უნდა ვიკვირდეს, იმიტომ რომ მარტო დედაქალაქში კი არა, ქვეყანაშიც, როდესაც ქვეყნის პირველი პირი, ნუ ყოველ შემთხვევაში პაში ბევრი ადამიანი იძინებდა, რომ მე ვარ პირველი პირი გამოდის და იძახის, რომ ჩამოვაყალიბე მთავრობა ღარიბაშვილის მსაუბარი და მეტი მინისტრი არ შეიცვლება, მან ორი საათის მერე ისიც კი არის, ორი საათი ადრე ისიც კი არის, და ყველა სამინისტრო მნიშვნელოვანია, მაგრამ თავდაცვის მინისტრი რო იცვლებოდა, ისიც კი არის, და ორი საათის მერე გაიგო, რომ გავიგეთ, რომ თავდაცვის მინისტრი იყო. ანუ ეს ხო, ეს არის, მოდი თბილისის სისტემას დავუროთ. ანუ ეს ყველაფერი საუბრობდა, რომ ამ ფონზე როცა უამრავი პრობლემაა დარჩენილი. თბილისის მერაპირიქით საუბრობს, რომ პრობლემები ნელ-ნელა გვარდება, იგივე ორმოების თემა იქნება თუ სხვა თემა. ამით დავასრულოთ ეს ბლოკი, ვიდრე ირაკლი ნადეს მოვიწვე სტუდიაში. რა პრობლემებია კიდევ დარჩენილი თქვენი აზრით თბილისის დედაქალაქში? არის ყველა თავარ პრობლემებზე რო ვისაუბროთ? თავარ პრობლემებზე უნდა ვისაუბროთ. დედაქალაქში მოდი თქვათ, რომ დღევანდელი ქალაქის ხელმძღვანელობა ვერ უძღვება, ვერ მართავს თბილისს. კონკრეტულად გეტყვით, ინფრასტრუქტურული პროექტები. არის თანხები, არის მუშახელი, არის სამუშაო შესასრულებელი, რეალურად სამუშაო არ სრულდება. თუ სრულდება, სრულდება არახარისხიანად. ყველა სამსახურის მიმართ ჰქონდა შეკითხვები და პრეტენზიები. ყველა სამსახურის მიმართ აბსოლუტურად. დაწყებული სატრანსპორტო სამსახური, კეთილმოწყობის სამსახური, შესყიდვების სამსახური, გამწვანების სამსახური, აბსოლუტურად სამსახური არ არსებობს, რომელიც რეალურად აკეთებდეს თავის საქმეს. ეს არის უბრალოდ დამოკიდებულება. ახლა ხა ზოგადი განცხადება, ალბათ შეიძლება. მაგალითად, აი თქვა ნებისმიერ საკითხზე რომ ვისაუბროთ, იგივე ინფრასტრუქტურული პროექტები. ჩვენ ყველა კარგად ვხედავთ, რა ხდება, როგორ არის დედაქალაქში ინფრასტრუქტურული პროექტები. ფაქტიურად გაჩერებულიყო, კარგად ხედავდით იქ რომ დაუშვა დაიწყო რაღაც პროექტები, ხიდი მშენებლობა შეჭერდა, იგივე დაუშვა ტენდერებთან დაკავშირებით ვიღაცა გაიქცა, ვიღაცა დაიჭირეს, ვიღაცა უბრალოდ ვერ დაიჭირეს. მე ამის შემდეგ მინდა გითხრათ, რომ იგივე შესყიდვებთან დაკავშირებით რაც ხდებოდა, ჩაშლილი ტენდერები, სკანდალები დედაქალაქში, დღე არ გაიგო დედაქალაქში სკანდალი არ მოხდარიყო. ერთმეთა მოლაპარაკება ჩაშლილი ეს ჩაბარდა წასულს. თუ რა ჩაბარდა, ხო შეთქოში ჩვენ ამას ყველაფერს ჯეჯობით, არაფერი წასულსა ჩაბარებია. ჩვენ რეალურ ცვლილებებს ვერ ხედავთ. ეხლა მეც ვახსენე და ირაკლიმაც ეს ახსენა, სწორედ რომ ის რასაც ვიძახთით ჩვენ, რომ ეს არის დუბლირება და ეს ხარჯები არ უნდა გაეწია, ჯერ პირველ რიგში ალბათ ამაზე პასუხი უნდა აგოს ვიღაცა. და მეორეც, ეს არის მხოლოდ ასაც, ეხლა ეს კოსმეტიკა და უბრალოდ უნდათ რომ ანახონ თბილისელებს, ვიცით რა ეს ხდება, ეს სხვა საკითხია. ყოველ შემთხვევაში თუ აპირებს რეალურად, ხო, ორი მერი ყავს თბილისში, დანიშნული და არჩეული, ხო, აპირებს, თუ აპირებს დანიშნული მერი, რომ რეალური ცვლილებები გააკეთოს ნამდვილად მივესალმებით, მე უკვე ჩამოთვალე კიდეს, რომ თვითონ დედაქალაქის მედიაში ჩამოთვალე ბერში ლილუაშვილის გული. იგივე მინდა გითხრათ, რომ იგივე ჩამოთვალე იქ ცენტრი ვახსენეთ, იგივე გოგლიჩიძის ახალგაზრდული ცენტრი, იგივე დედაქალაქის გაბერილი შტატები თვითონ ადმინისტრაციაში, იგივე მინდა გითხრათ განგებებთან დაკავშირებით, თუ არსებობს რეალური გადაწყვეტილებები, რომ მართლაც კამრები მოიჭიროთ, ჩვენ შაშან, როდესაც გამოაცხადეთ, რომ კამრები უნდა მოიჭიროთ, და თქვენს რომ მართლაც აღმოჩნდა, როდესაც ახალი ბიუჯეტი შემოვიდა, როდესაც თვალში ნაცრები შეყრა, კამრები მოიჭერიათ ვაკანტური შტატების ხარჯზე. ანუ ადამიანებს არ ვერ გასცეს პრემია და დანამატი იმ ხალხს, ვინც არ მუშაობდა. ეს ყოფილა თქვენად კამრების მოჭერა. კი ბატონო, არაფერი რეალური არ ხდება რაც გამისა და კითხვაზე, იმიტომ თქვენ ახსენეთ, რომ იგივე პრობლემები გრძელდება, რა პრობლემები გრძელდება. მერაბ, ძალიან ისეთ თქვენ ცდილობთ რომ ენდოთ
თბილისის მერიას და ჩვენ გვაქვს არვენდობოდეთ დღევანდელ თბილისის მერის განცხადებას, თუნდაც ინფრასტრუქტურული მიმართულებით ყველაფერი კარგად არის. ხა ზოგადად ჩემთვის პირადად როგორც თბილისის მერიაში ნამუშევარი ადამიანისთვის თბილისის მერის ყოფილი მოადგილისთვის ცოტა სასაცილოდაც ჟღერს თბილისის მერის განცხადება, რომ ორმოების შეკეთება ნორმალურ ტემპში მიმდინარეობს. ეს უნდა იყოს საკითხი, რომელსაც არ უნდა იქცევდეს მერის ყურადღებას და ავტომატურ რეჟიმში ქვედა დონეზე შესაბამისად ამას არ მოგვარდა. არ მოგვარდა ეს ყველაფერი. ჩვენ გვაქვს დაპირებების ფონზე მთელი შარშანდელი წელი, მაგალითად საგზაო მიმართულებით 84 მილიონი ლარი დაიხარჯა დედაქალაქში, მათ შორის 18 მილიონი ლარი ზვირის ესხი, რომელიც აღებული იყო მუნიციპალური განვითარების ფონდიდან და თქვენ ნახეთ რომ დეკემბერში კიდევ კარგი გაუმართლათ და ყინვები არისო და თოვლი არისო, ნალექიანი ამინდები არისო, დეკემბერში ვერ ასრებდნენ რომ ცენტრალური ქუჩები, აღარ უსაუბრობ გარეუბნებზე, ცენტრალური ქუჩები მოეცესრიგებიათ. რატომ? იმიტომ რომ აქაც ადგილი ქონდა კორუფციას, თანხების გაფლანგვას, არასწორად შერჩეულ კომპანიებს, არასწორად ჩატარებულ ტენდერებს, ერთ-ერთთან გაფორმებულ კონტაქტებს. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში გვაძლევს შედეგს, რომ იხარჯება ათეულობით, ასეულობით მილიონი ლარი თბილისის ბიუჯეტიდან. მერის ყოველ ანგარიშში საუბარია მხოლოდ და მხოლოდ დახარჯულ მილიონებზე, რომლებიც პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის გაფლანგული მილიონები, იმიტომ რომ მის შესაბამის საქმეს თბილისის ქუჩებში თქვენ პირადად ვერ ხედავთ. ვერც ერთი თბილისელი სამწუხაროდ თბილისის ქუჩაში ამ შედეგს ვერ ხედავს. აი ამიტომ მარტივი პასუხი ეს არის, ოდესაც ჩვენ მეტი დრო გვექნება, ჩვენ შეგვიძლია კონკრეტულ დეტალებზე ვიცხოვროთ. არა, კონკრეტულ მითხარით მოგცემთ დროს, თუ კონკრეტულ მაგალითებს მეტყვით. ზოგადად საუბარი ზოგადად მიპასუხებს ირაკლი ქვინაძეს, რომ არა, ქვინაძე ვერაფერს. ავჭალის ხიდებთან დაკავშირებით, სადაც ხიდი გავიგე, არა, არა, ეს არის ძალიან ძიმე შემთხვევა. სადაც ასევე სურთ მარგიშვილის ცენტრის გავსვათ, იქაც ცდილობენ საზოგადოების შეცდომაში შეყვანა, რომ ბიუჯეტიდან გაფლანგული მილიონ ნახევარი ლარი გადაიტანონ კომპანიის პასუხისგებლობაზე. მილიონ ნახევარი ლარი სანაცვლოდ მოქმედი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონის შესაბამისად თბილისის მერიას უნდა ქონოდა საბანკო გარანტია და ეს თანხა არ უნდა დაკარგულიყო. თბილისის მერიას ასეთი საბანკო გარანტია არ აქვს, ეს თანხა დაიკარგა სახელმწიფო შესყიდვების კანონის დარღვევით, რაც იმას ნიშნავს, რომ კონკრეტულმა თანამდებობის პირებმა სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინეს თბილისის მერიაში და არავინ საუბრობს ამ მილიონ ნახევარი ლარის პასუხისგებლობაზე. გაგარინის ქუჩა მაგალითად შესანიშნავი ქრესტომატიული მაგალითი იყო, რატომ უნდა უსმინო ოპოზიციას? ორშაბათ დღეს ყავდა მოყვანილი კეთილმოწყობის სამსახურის ახალი უფროსი, ვუხსნიდით მის მიერ შესრულებულ, მისი სამსახურის მიერ შესრულებულ უხარისხო სამუშაოს მაგალითებს, მათ შორის ერთ-ერთი პირველი ვაჩვენეთ გაგარინის ქუჩა, რომელზედაც აგებული, ასე ვთქვათ, ვიზუალური თვალსაზრისითაც კი ვერ უძლებს კრიტიკას, აღარ საუბრობ მის ხარისხზე და ხუთშაბათ დღეს ზუსტად 3 დღის შემდეგ ის ჩავარდა და აქაც ვირისის მერია ყველაფერი დააბრალა წლის კომპანიას, რომელსაც თურმე მიწისქვეშ კომუნიკაციები გამოცვლილი არ ქონია. არა, არ შეიძლება ასეთი მიდგომა, იქ სადაც არ არის მიწისქვეშა კომუნიკაცია გამოცვლილი, ხარჯავდე ასეულობით ათასის ლარს და საზოგადოებას აჩვენებდე, რომ გზა შეაკეთე კაპიტალურად. ეს არის საკუთარი თავის მოტყუება, საზოგადოების მოტყუება და რაც სავარაუდოდ დანაშაული კიდევ ერთხელ უბრალოდ, იმიტომ რომ ფლანგავს საბიუჯეტო თანხებს და დღეს გაგარინის ქუჩა გასაგებია, რომ იმას შეიძლება წყლის კომპანია მაგადინოს და გადააგოს, მაგრამ ასე ნაწილ-ნაწილ აღდგენილი გზა შემდგომ ექსპლუატაციაში ვერ უძლებს იმდენი ხნის, ასე ვთქვათ, დატვირთეს, რასაც უნდა უძლებდეს ერთიანად კაპიტალურად შეკეთებული გზა. ამიტომ ასეთი მაგალითები ბევრია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, წერეთლის გამზირი, ახლა დაგებული გზა. არ ვიცი, ალბათ თქვენ რომ იქ გაიაროთ, არ ვიცი დაკურებული ხართ თუ არა, ვერაზოს ვერ მიხვდებით ის გზა 8 წლის უკან არის და 10 წლის უკან დაგებული თუ ერთი თვის უკან. იმიტომ რომ უკვე გაფუჭებულია, უკვე ჩავარდნილია, უკვე საშინლად, საშინელ ვიზუალურ მდგომარეობაში წის საშინლად გამოიყურება. ამიტომ ასეთი მაგალითები, როდესაც გავს ძნელია ირწმუნო დღეს თბილისის მერის კაბინეტში მჯდომი თბილისის მერის განცხადება, რომ 2016-ში არაუშოს, ყველაფერი კარგად იქნება. ვერიფიკაცია არის სულ ყველამის განცხადებაში კრიტიკას ვერ ნახავ. ვერ ნახავ, არავითარი კრიტიკა არ არის. თვითკმაყოფილება და ყველაზე ერთ-ერთი მთავარი, რაც კიდე მინდა ვახსოვროთ ამ სკანდალებთან დაკავშირებით, თქვენ გახსოვთ, რომ მუდმივად ყოველ დღე სკანდალებში იყო ეს დაჭერების ისა. ანუ რა ხდება დაჭერების ისტორიაში? არის ერთი ძალიან უცნაური რამე, რომ ქთამს იღებს და ქთამს აძლევენ ადამიანს, რომელსაც ამ საქმის გაკეთება არ შეუძლია. ანუ მან კიდე სხვა მაღალ ჩინოსანს უნდა თხოვოს, რომ ეს საქმე გაკეთეს. ახლა რომელი ბიზნეს წარმოადგენელი, რომელი გიჟი მიცემს ადამიანს ფულს, რომელიც იცის, რომ ამის გაკეთება? ბოდოკია, ბოდოკია საქმე. არა, მარტო ბოდოკიაზე, იქ იყო კტანის რაიონშიც იყო და კიდე უამრავი იყო, კიდე არის ესეთი შემთხვევები.
უბრალოდ ეხლა ისე ძირითად თემას მინდა დაუბრუნდე, მართლა ძალიან უხერხული სიტუაცია ჩამოვარდა და არ ამგონი რომ ოპოზიციას რაღაცა თავს უხერხულად არ გზნობდეთ, იმასთან დაკავშირებით რაც ხდება ამ ცენტთან დაკავშირებით, იმ ჩვენ კოლეგებთან დაკავშირებით, იმის საუბარი ეხლა დედაქალაქის მერიდან რომ მან არ იცოდა რომ იყო გაორება ფუნქციების და ეს არის სასაცილო, იმიტომ რომ შეგვილი ამოწიოთ ამას ყველა სხდომაზე ვეუბნებოდით. შვე რომ არც გეთქვა ბატონო ზაზა, იმისთვის არიან მერის მოადგილეები, იმისთვის სასამართლოს უფროსები. ესმის, მაგრამ ამაზე იყო სულ საუბარი და ამაზე იყო არგუმენტირებული მათ მიაშათ რაღაცა პასუხები. ეხლა მოვისმენთ, ალბათ მე რატომღაც მიმაჩნია და დაწუნებული არა, მაგრამ მიმაჩნია რომ ალბათ უმრავლესობა არ დაუჭერს მხარს ამ ცენტრის გაუქმებას. აბა სხვა გამოსავალი. ხო, ხო, ასე სამსობლესო, რამდენიმე თვის წინ ისინი ამტკიცებდნენ რომ კარგი ეს ცენტრი. ხო, არა, და დაინგრეოდა ეს ცენტრი რო არ შეგვიდა. კარგი, დიდი მადლობა ირაკლი აბესაძე, ზაზავეკუა, საქართველოს წევრები იყვნენ ჩვენი სტუმრები.